ყველა ძველ ცივილიზაციას ჰქონდა ერთი ძალიან მაგარი რიტუალი. მამაკაცის ინიციაცია. ანუ როცა ბიჭი ხდება კაცი რა. თანამედროვე კულტურამ ეს რიტუალი კი დაამარცხა, მაგრამ მისი ბოლომდე აღმოფხვრა ვერ შეძლო. და მართვის მოწმობის გაცემით შეცვალა. მოკლედ სანდრიკოს ინიციაციის დღე აქვს დღეს. არა მართვის მოწმობას არ იღებს, მაგრამ სამაგიეროდ სახლიდან წამოსულია, სამსახურში დააბრუნეს და გვერდით ყავს ნატა. ქალი რომლის კაბინეტშიც უკვე არაერთხელ უგზნია რომ ბავშვობა დამთავრდა. დააკლუდეთ აი ამ მზერას. ეს არის დამპყრობელის მზერა. ეს მონადირის მზერა. და ამ მზერაში კაცობრიობის ისტორიაში აბსოლუტურად ყველა გოგოს ნათქვამი, მოდი მეგობრებად დავრჩეთი, გამოწვეული კაცური მისხანება იმალება. რა იყო სანდრიკო? ცუდად ხარ ხარ? არა. არა, რაღაც ისე მიყურებ, გადაიღალია შენ ალბათ. არა. აბა მრისხანება ჭიეს პაროდიას აკეთებ? ვისი? ნატა, ბიჭი ცუდად არის და შეიყონ ერთი კაბინეტში, რამე წამალი გექნება იქ შენ. შემოდი სანდრიკო. ო შედი და შემოვალ. კაცია უკვე. ნიკა ხედავდეს ერთი საწალი ახლა, როგორი ამაყებდა შენით. მე კი ამასობაში სალომეს ველოდებოდი. რომელსაც ლექციებს შორის 1 საათიანი ფანჯარა ქონდა და ვაპირებდით 1 საათი ერთად გაგვეტარებინა. ანუ როგორც მყუდრო იყო და წვლინტიანი სასიყვარულო ვარამის დღესასწაული მოგვეწყო. და უცებ დავინახე სალომე ამ ტიპთან ერთად. ეს ამბავი გამოგიტყდებით ძალიან არმესია მონა, იმიტომ რომ ამ ტიპს ვიცნობდი. თან ძალიან კარგად. თან ზუსტად იმ კუთხით რომ მიცი დანახვა არ უნდა გამხარებოდა, თან ძალიან მოკლედ ეს ტიპი, ანუ გიო, ადრე ჩვენს ფირმაში მუშაობდა სანდრიკოს ადგილას რა. სტატუსის დაახლოებით სანდრიკოსი ქონდა რა. გიო, შემოდი ჩემთან კაბინეტში რა, ის ახალი პროექტი დამიკონკრეტე. თები. გიო ლაშას რა თქმა უნდა ძალიან ძალიან არ უყვარდა. ბიჭო, ეს როცა მო დამიჭერენ, ხო? არა და მე რო პრეზიდენტი ვიყო, ვინც ამასთან და ღირსების ორდენს მივსვლი. სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ ლაშა მართალი იყო. ო, ჩემისას მეგონი უყვარო. და უბრალოდ მართალი კი არა, მართალი მთელი 5000-ის. რადგან გიო ყველაფერთან ერთად მისის შრომის მითვისებაშიც ბევრჯერ ყავდა შემჩნეული. ო, მაგრად დავიღალე რა. მთელი ღამე ამაზე მუშაობდი. ყოჩა გიორგი. გიო ამას ისე მიეჩვია, რომ ბოლოს სულაშას ნახაზებით აკეთებდა ყველა პროექტს. და საბოლოოდ ამან დაღუპა კიდეც. და ეს ღირსშესანიშნავი ამბავი კი ასე მოხდა. ზუსტად ის პერიოდი იყო, როცა ლაშამ თეკლა ცოლად მოიყვანა და ერთგვარად საქორწინო მოგზაურობაში უნდა წასულიყვნენ გემით კრუიზში. ლაშა ვერ იფენა და იმ მოგზაურობაში სწრაფად წასვლის დაუოკებელ სურვილს იმით გამოხატავდა, რომ ყველგან კი სადაც ხელი მიუწვდებოდა, გემებს ხატავდა. ერთჩვენიერ დღესაც ოფისში კლიენტი მოვიდა და რესტორნის დაპროექტება გვთხოვა რა. პროექტი ლაშამ დახაზა და გიოს დაუტოვა. ეგარი, მორჩი. წავდი, აგდებს რა პროექტი. ლაშას მაგიდაზე რესტორნის პროექტთან ერთად, სრულიად შემთხვევით ლაშას დახატული ხომალდიც იდო. გიო კი ზუსტად ისე მოიქცა, როგორც გამორჩეულად უნიჭო დებილი მოიქცეოდა. ზუსტად სამთოში გიომ გამოაცხადა. შენებლობას მორჩი და ობიექტი მზადარისო. ნატა იძულებული გახდა გიოს სამსახურიდან გაეგდო. რა გემი შედეგენერატორ, რა გემი? კაც ღვის დაავადება ქონდა, რა გემი ამიხსენი? გემი რა სიკვდილოთ უნდა და. შენ კიდე რა პროექტი დაუხაზე ამ? ეს პროექტი დაუხაზე მე რა დაუხაზე? რა პროექტი? ესა. მე რა სადარია გემი, საგანგაა დემპიუმ ამიხსენი. იცი რა მოკლედ გეტყვი და გასაგება და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ხვთები. დავანგრიო და თავიდან ამაშენო.
ვერ ხდება. დაწნარდი ნატა? მომის მინე შენი სანა ბანძი ბიჭებისთვის ძალიან გასაგებ ენაზე გეტყვი რომ შენ თავისუფალი ხარ სამსახურიდან. პაკა. გიო რა თქმა უნდა როგორც მოსალოდნელი იყო ხავს ჩაებღა უჭა. კარგი. მეწავალ. მაგრამ როგორ გავძლო უშენოდ? ან შენ როგორ გაძლებ უჩემოდ? პატარა. ა ბაზარია? გიო? კაჩო. გიო წავიდა. შემდეგ თურმე ხავტროფიზა დიზაინის უკეთ შესასწავლად უმაღლესი ჩაუბარებია. და ესე გამختارა სალომეს კურსელი. არა, რატო გამოგაცილა ვერ არ ვიცი, ვერ ხვთები მე რა. Просто გამომაცილა რა. არა, просто გამომაცილა, ეგეთი რაღაცა არ ვიცი მე, არ არსებობს. შე რა იჭვიანობ? ვა, წვინტლიდან ის ასიყვარულო არ ამის დღესასწაული გაქვთ? დავით. გეხვეწები რა, არ მინდა ხე შენი ხადაობები რა. ხო ხედავ, მნიშვნელოვან თემაზე ვლაპარაკობთ, ვა. ნიკოშ რა არის მნიშვნელოვანი თემა? კურსელია და გამომაცილა მორჩავსია. ვсё? ე, ვერ გავიგე რა ხდება რა, შენ ნაშა სხვანაშები წავს? რა? არაფერი, ამას უთხარი. არ გინდა რა მყუდრო რა, არ მაინტერესებს რა. ჯანსაღი კონკურენცია აძლიერებს ადამიანს. არ მინდა ძმაო, ერთად მითუმეტეს ეგეთ თემაზე რა ძმაო რა. მე მინდა ვიყო ერთადერთი და განუმეორებელი. გაუგებარია რამე? კონკურენცია არ არის. თურქმენბაში ხარ შენ? აბა რა სანდრიკო, თო კაცი სიყვარულში უნდა იყო ტირანია რა? რა? დიქტატორი უნდა იყო მეთქი. ვერ გავიკეთო. ბიჭო სანდრიკო, მოიშვი და გაიღიმე რა, თორე ხო ხედავ ვერ დროულად მაგ მრისხანე სახის გამომეტყველების დაყენება და ჩემთან ლაპარაკი არ გამოგდის. ოპერატიული მეხსიერება არ ყოფნის, ხვთები? აჰა. აი ეგრე რა. რა გინდა ახლა? ბიჭო, ესე კი ცოლი მოკლას არა? არ ვიცი. რა არის, აბა იმ დროს აქრო ფორთხავდი გასტუკით და ბეჭდით რა იყო აბა ეგ? აი ეგ იყო ზუსტად წამიერი სისუსტე რა. და იქნებ ეგ წამიერი სიძლიერეა და მე ისე მიჩოხანდე, ჰა? არ ვიცი. და ოჯახური ცხოვრებისთვის მზად ხარ? არ ვიცი. ნატა გიყვარს? არ ვიცი. ვილიარეალი ოსასუნა X-ია თუ ორიანი? რა? არა, უბრალოდ არ ვიცის ისე საყვარლად ამბობ რომ მინდოდა კიდე ერთხელ გამეგო, ხვთები? ვერ ხვდები. ჯო ისე ვერ ხვდებსაც არ აუშავს. აბა თქვი კიდე? რა გინდა რა ჩამაცივდიტო? ხო ხო დავრო რაღაცაზე ვფიქრობ და განვიცდი რა. მერე? არ შეგიძლია რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც არ მომაყენოთ კივილიტო? ბიჭო, იმენა არგენტინული სერიალის გმირი ხარტო? რა მაგარია? აბა ესე ქენი, აი ეს თმა, აი ეს თავი ეს ქენი და ხელი მიაშველე. რა გინდა? მიდი, მიდი ქენი რა. აი ეს, აი. აჰა. არა უფრო კარგად ესე. აუ, იმენა ეგა ხარტო? აბა ეხა ამას დააყოლე ეს ფრაზა რა. არ გინდათ ჩემი ფაზენ დაგათვალიერებინოთ სინიორი და მიდი თან ესე ქენი, მიდი. მიდი, მიდი რა ხო? არ გინდათ ჩემი ფაზენ დაგათვალიერებინოთ სინიორი და აუ, იმენა წოჭი ეგ ხარ. აუ, აზე ხარ შენ რო კოლუმბიაში დაბადებულიყავი, დღეს ყველა ქართულ გოგოს ეყარებოდი, მაგრამ არ გაგიმართლა ძმაო, თბილისში დაიბადე და საიდან გაიგებენ ეს გოგოები რომ მაგარი ტიპი ხარ, ჰა? თურქმენბაში რა შუაში იყო ვერ მეხთე რა. რა შუაში იყო და მაგ საწყალსაც ეგუნდოდა რა, გამხდარიყო ერთადერთი და განუმეორებელი და არ გამოუვიდა. გახდა დიქტატორი. აი რა ვქნა ეხა, ყუდრო რა გავაკეთო? დემოკრატიის პრინციპებიდან გამომდინარე დავუშვა ეს პლანი, რომელიც როგორც შეიძლება ყველა გოგოს უნდა კონდეს თუ რა? არავითარი პლანი არ არსებობს, თქო გითხარი მე, შენ კურსელია და მორჩა. ხო და სალომე თუ მხოლოდ კურსელია და მორჩა, მაშინ ხო შეგიძლია თავი დაანებო? კი შემიძლია, მაგრამ ვისთვის და რატო ვერ გავიგე? მე გთხოვასე. და შეიძლება ბევრ სხვა არის თქო შემთხვევით. სალომე ვიცნობ მაგ ადამიანს და ვიცი რა ტიპიც არის, ძალიან ცუდი ადამიანია რა. შენ რა დაგიშავა კი, მაგრამ უზნეო, უპრინციპო და ამორალური ტიპია. ეხლა მღდელი გახდა. ყველაზე კომპლექსიანი ბიჭი ხარ, ვისაც კი ვიცნობ. სალომე, მე ვარ კომპლექსიანი ბიჭი. თან ყველაზე, ქალაქში ვარ ყველაზე უკომპლექსო ადამიანი. ყუდროს შემდეგ, რა თქმა უნდა. და უკომპლექსობას რას ეძახი ერთი ძალიან მაინტერესებს, რა ჩემ კურსელებს ეჭვიანო? უკომპლექსობას ეძახი ცირა აგიხსნი ახლა რა. ქალაქში ყველაზე ცუდ ტიპთან ერთად გნახე, რომელიც გაცილებდა და იმის მაგერიოთ რომ იქვე მეჭუბა და ამეტეხა ერთი ამბავი. აი აქ წყნარად შვიდად გიხსნი რომ არ ეკონტაქტო მაგ ადამიანს. აი ეს არის უკომპლექსობა, ვერ გაიგე? არა, არა. ცოლი რო პორნოში მთავაროც ასრულებს და ქმარი ამ კინოს სცენარის ავტორია, აი ეგ არის უკომპლექსობა. ფაზენდა. წეჭი ეგახარ. ბიჭო, კაი ხა, სამსახური ბაზარი არა დაბრუნდი და სახში როდის უნდა დაბრუნდე? არ ვიცი. რა ჩიტო. რატო? აუ, მაგრა ვეჩხუბე რა ყოველას რა. თან ძალიან მაგრა. დედა ჩემს, მამა ჩემს, ჩემდას.
მოკლედ აღარ შემიშვებენ რა სახლში. და ბოდიში რომ მოუხადო? არ უშველის. რატო ბოდიში ყოველთ შველის? აუ კარგი რა შენ ჩემებს არ იცნობ რა. დედა, мама, კუსია. მე დავბრუნდი. მაპატიეთ ყველაფერი. გაპატიოთ არავით არ შემთხვევაში. ამის პატიება შეუძლებელია. რასა ლაბარაგები დასხეთ ამის. ვა. აბა რასიძემ. ისევ ნიკასთან იცხოვრებ? ნიკასთან? ჰა. არა, არა. მაგას ისევ სახში დაბრუნება ჯობი. დარწმუნებული ხარ? კი. ხოდა სალომე, ამიხსენი, გთხოვ რა, თუ უბრალოდ კურსელია და შენთვის არაფერს არ წარმოადგენს. ამდენს რატომ ალაპარაკე და მანევრიულებ მითხარ? იმიტომ ყველაზე ბანძი ბიჭი ვიტყვი. რატო ვარ ბანძი? ბანძი რატო ვარ? ამიხსენი და გავჩუნდები. უბრალოდ ბანძი ბიჭი ხარ და მორჩა. კაი, კაი, ბაზარი არ არის, ხმას აღარ ვიღებ. რაც გინდა ისქენი, ყავდეს ეგ შენი გიო, იყავი ბედნიერი და იცხოვრე დიდხანს. არა, რა, ყველაზე კომპლექსიანი, გიჟი და ეჭვიანი ადამიანი ხარ და ძალიან წუხარ კიდე რო შევწდი ესე შენში. წავედი. ძალიან წუხარ. ძალიან. კარგად ბრძანდებოდე სალომე და გიო მომიკითხე აუცილებლად, კარგი ბიჭია ძალიან. ისეთი ბანძი როჟა ხარ? ისეთი ბანძი, რომ წესი წვეტიანი ტუფლები უნდა გიცვას, ტყავის კურტკა, მწვანე გალსტუკი, კომპასიანი საათი გეკეთოს, კუსაჭკიანი დანა გეჭიროს და ყველა ჯიბეში ფანრიანი ზაჟგალკა გედოს, გაიგე? ოღონდ ისი რომელი? ეხა მოდაშირუა რა. კეთილზე რომ მიენათებ და ტიტული ნაშარო იჩდება, ხო იცი? აი ეგეთი. ვა. პრივეტ, პუდრო, რა ვახარ? სიმყუდროა გაქვს? იკუშ. ბიჭო, მე და შენ სალომე და ნინი რო დავპატიჟოთ ბარში არ გინდა? რა ჭირს ამასე? წვინტლიანი სასიყვარულო ვარომის დღესასწაული ქონდა და ეხლა პახმელიაზე. რა? არა რა მანჩო დაიდა რა მე მაინც მგონი რომ ყველა მამაკაცი უნდა შევხაროთ ერთ დიდ გემზე და ოკეანეში გავუშვათ საბუდამოდ. ყველა? ხო, მაგრამ ნუნუკა ძირფასო ყველა ხომ არ არის ერთნაირი არა? სადღაც იქნება. მანჩო დაიდა. აი ყველანი ეჭვიანები ხომ არიან? არიან. ეგოისტები? ოღონდ რა თქმა უნდა. უზრდელები დამპარტავნები? ხო. აი სამსახურში სულ რომ არაფერი არ ქონდეთ, საქმე საერთოდ. საღამოს მაინც ვითომ დაღლილები ხომ მოდიან? ყველა. ხო, მერე მთელი საღამო ხმას ხომ არიღებენ და ტელევიზორს ხომ უყურებენ? თანაც ფეხბურთს. აი, ესე ფეხბურთს კი ის. ფეხბურთს, ხო. მერე სხვაგან რომ სერიალი გადიოდეს, ხომ არავით არ შემთხვევაში არ გადაგწავენ. გამორიცხულია სერიალი. თვითონ რომ მოსხურდეთ წყალი, ხომ არც გაინძრევიან. ამის ყველაფრის მერე, მთელი ღამე ხომ ხვრინავენ. არ გამასე. მოიცა. რა? აბა რატომ გიყვარს? ოთა ბიჭო, ის მარში ნახე რა, რომ ესე იგი მყუდრო, აი წარმოიდგინე რომ ძველი ძროა რა, ადრინდელი ძროა და წარმოიდგინე რომ აი ესე ბიჭო ვიჯექი ცხენზე და გავიხედე და უკან არის ჩემს უკან ციხესიმაგრეა და მე ვიყავი ჩვენების მეტაური რა. ნუ ეხა ჩვენების რა, ჩვენებიდან მარტო მე ვიყავი, მაგრამ მაინც ჩვენების მეტაური ვიყავი და იქით გავიხედე და ყიზილბაშები არიან დაახლოებით 1-5000 კაცი. ხო და ცხენზე ვზივარ ეგეთ კარგი ულვაშები მაქვს აპრეხილი და ხმალი მიჭირავს კარგი ტამერლანისა და იქიდან გამოვიდა ვიღაცა იმათი მეტაური. გამოვიდა ცხენი გამოაჭენა ჩემკენ, მეც გავაჭენე ცხენი და რო გავაჭენე ეს ცხენი. ესე იგი შევხვდი თუ არა ამას და ეგრევე დავატრიალე ეს ხმალი და პირდაპირ მუცელში დავატაკე. რო დავატაკე ეს მუცელში და სისხლი წამოვიდა მოკვდა. ეგრევე წამოვიდა მეორე. მეორე რო წამოვიდა რა მეორესაც დავატრიალე კისერზე გადაუსი, მეორე წამოვიდა, მესამეს მუცელში შეუყარე ეს ხმალი. მეოთხე წამოვიდა და ასე რიგრიგობით 5000 კაცი გამოვიდა. 5000-ვე კაც მუსრი გავავლე და მოუკალი. ეხა დაურჩი მარტო მე, დიდი ულვაშებით და სისხლიანი ხმალი და ამ დროს გამოვიდა ნინო სასახლედან, მოვიდა და მოაკოცა. აიგეთ სიზმარი, ნახე მე.
შენა დაეგენი რა. ყიზილვაშები 5000-ზე ერთად მოდიოდა? ჰო. ე, 2-3 რომ მოსულიყო და ალყა ეჩალიჩად და რამე? არა. არა. სათითაოდ მოდიოდნენ, ყოველას მუცელში ხმალი შეურჭეცმაო და დამთავრებული იყო მაგათი საქმე. ე, ეგენი ყიზილვაშები კი არა შპროტის თევზები ყოფილან რა. ჰო. ბიჭო, შენ ვაფშე სიზმრის ახსნა ფროიდი რამე აზე ხარ? ფრეიდი არა, ფრეიდი. შენ იცი რამე სიზმრის ახსნის, ა? ამ სიზმარს ამიხსნი? ბიჭო, დიდი ხმალი არის გამოკვეთილი ფალიკური სიმბოლო, ხვდები? და ხმლის შერჭობა კიდე განაყოფიერების აქტის ქვეცნობიერი სურვილია, ხვდები? ნინომ მერე გაკოცა, ხო? ხო? ეგ არის რა. ქალი გინდა შენ ჯუგლაც? რა? მაიცი, მაიცი. ქალი მინდა ეხა მე. დავახერხე. ბიჭო, რა მოფიქდა იცი? ბიჭო, გოგოები დავპატიჟოთ გინასადმე. შენ წამოიყვანე ისა, სალომე, მე წამოვიყან კურსეს. ჰა? ჰა? რაჭირს ამოსე? წვინტლიანი სასიყვარულო ვარო, მის დღესასწაული ქონდა და ეხა ბახმელიაზია. არა. არა. ტყუილია ეგა. ქალი არ მინდა მე. შენ გიჟი ხარ, ხო? მე? არატო, შეყვარებული ვარ. არა, ჯუგლაძე, გიჟი ხარ შენ,თო? დიახაც გიჟები ვართ. გიჟები ვართ და იმიტომაც გვიყვარან ისინი. და საერთოდ რა არის სიყვარული? სიყვარული ეს არის ილუზია, გამოგონილი ფარსი. საერთოდ სიყვარული არა ეკლესიური, არამედ ფიზიკური ულტოლვის თვალსაზრისით ალი ნამდვილი გამოგონილი ფარსი, რომელიც მოიგონეს მამაკაცებმა, რომ თავს მოგვახვიონ და შემდეგ შეუსრულოთ ყველა პირობა, ანუ რომ მოუაროთ, რომ გავრეცხოთ, დაუუთოვოთ სადილები უკეთოთ და საერთოდ ყველაფერი ავიტანოთ იმ ერთადერთი მიზეზით, რომ ჩვენ ისინი გვიყვარს. ეს არის მითი, ნამდვილი მითი, რომელიც ადრე თუ გვიან დაიმსხვრევა და მე ვარ ამაყი და ბედნიერი, რომ ამ მითის დამამსხვრებელ პიონერთა შორის, სხვათა შორის სიტყვა პიონერი პირველს ნიშნავს, მეც ვარ და გავასაუკუნეები, 1000 წლეულები და შთამომავლობას ეწოდინება, რომ ერთ-ერთი პირველთაგანი, ვინც ამ ფარს ებრძოდა, ვიყავი მე, ნუნუკა ხაბაზიშვილი და ჩემს მიერ დაარსებული არასამთავრობო ორგანიზაცია, მართმადიდებელ ფემინისტთა ალიანსი მითოლოგიურ არქეტიპების წინააღმდეგ. მოიცა, ესე იგი მე ლაშა არ მიყვარს? ე, ბიჭო, რა ჩუმანძი ხარ, ტო? ნახე რა მაგარი რამე ჩავთო. აი? აი? მაგარი სიმღერა? ჰა? ხო მაგარია. შენა მაგას ხმის საწევი აქ? კი? მაშინ ცოტა ჩაუწიე რა. რა ტო? ბიჭო, ინგლისური იცი შენ? არა? აბა ხა მაგას რაპონჩი უსმენ? შეყვარებულია ეს სიმღერა და მაკპონჩი. მე შეყვარებული ვარ და იმიტომ უსმენ. მოიცა, ინგლისური თუ არ იცი, რა იცი რომ შეყვარებულია? ბიჭო, აი მას რო უსმენ რა, გრძნობ რო შეყვარებულია და ესე წარმოვიდგენ ხოლმე რომ მე თვითონ ნინის უმღერი ვარ ამ სიმღერას. თეკლე ეს რაზემღერისე? რაზემღერებს შეყვარებული ადამიანი? ალბათ თავი შეყვარებულზე უნდა რომ ეყარხარო ძალიანო. შეთან მინდაო ძალიანო, წვიმაში ბგევარო, ან გაჩუქებდი ცაასო და ვარსკვლავებსო, ან ზეესო. ბიჭო, ბიჭო, ჯუგლი. და შენ რა იცი? იქნება ეხა ეს კაცი მღერის? მღერის იმას რომ აი შენ ღამე დაგეძინებაო? მე მაგალითად თუ ფანჯრიდან შენთან შემოვიპარებოდიო, ტრუსიქს მოკპარავდიო, მე ღამე რომ დავწებოდი აი ესე ჩავე ხუტები ამ ტრუსიქსო და თელი ღამე სიზმარში ვნახავდი როგორ ჟიმავთ მე და შენო. ე. რა? ე. მაგას უმღერის შეყვარებულს ბიჭი? აბა რა, ჯუგლი. მაგ უცხოელებს ბიჭო ხო იცი? ქალიშვილობის ინსტიტუტი კი არა, კოლეჯიც არა, ბიჭო. სერიოზულად გეუბნებიო, მაგაჩი სექსი იცი როგორ მოსულა? შეყვარებულებში რა, იცი როგორ მოსულა? აი ჩვენთან რომ ხელის ჩამორთმევა აიგეთ თქო. ე. მოიცი, მოიცი, მოიცი. არტო შეიძლება უმღერო და შეყვარებული ბიჭი გოგოს ეგეთ რაღაცას? სულელი აბა რა. თუ ამისიტო.
ვენი ის არ მოვიდგენდი ხოლმე ამას რომ უსმენდი ხოლმე ახლა მე წავშილი აქედან აი აბა რა უკნა ახლა მე ბიჭო ქართული ხო იცი ისე რა მოკლედ ქართულ სიმღერებს უსმენს სიყვარულზე ოღონდ კარგებს კარგი კარგი ხო დოჯი მოგესალმებით ბიჭო ნიკოში ერთი რაღაცა მინდა გითხრა რა წამოარგი და სადმე წავიდეთ შენ სალომე წამოიყვანე ჰა რა შეშამას ჰე ჯუგლი გითხარი წვინტლიანი სასიყვარულო არამის დღესასწაულის პახმელიაზია ოცა არა ამყუდრო ეგარი ვა კარი ჩემი აქ ყველაფერს მოურჩი შენ რამე ხوار გჭირდება სანდრიკო არა კაცო თუ რამეში დაგჭირდი სამჯერ ხმადაბლა დაუსტინე და მეც შენთან გავჩდები სატერის. კარგი. შენ რა შეძამ სახში წახო ხო? ხო წავალ, მაგრამ ჯერ ნატას დავპატიჟებ კინოში რა. სირცხვილია თუ ამდენი ხანი ერთად ვართ და მარტო მის კაბინეტში ვართ ნამყოფი. ვა, კინო, ჯიგარი ხარ, თო მაგარი იდეა მომაწოდე. ჯიგარი, წავედი. აუ, მიდი რა ის კიდე გააკეთე რა ერთხელაც რა. რა? ისა ისე მე რომ მინდა ჩემი ფაზენდა ხომ არ დაგათვალიერებინო, სინიორი? იმინა ეგა ხარდა. სანდრიკო, ნაჩიტო. სიყვარული საერთოდ არ არსებობს, შემოთეკლა და რა თქმა უნდა ლაშა არ გიყვარს. აბა რომ მიყვარს? გეჩვენება. შენ ჰიპნოზის ქვეშ ხარ. შენ ხარ ახლა ჩვეულებრივი სამეცნიერო ექსპერიმენტის მსხვერპლი. აიყვანეს ესე პატარა ბაჭია და ჰიპნოზეს დააჯერეს რომ ის შეყვარებულია და რახნას პატარა ბაჭია მშერა. და თქვა და არჯერა მამაში რა იქნება? მაგაზეც ვიფიქრე. ჩვენ ქალები არც ისე გულუბყვილოები ვართ როგორც გონიათ. ხო მოიკოდა ეს მამაკაცებმა სიყვარული, სამაგიეროც ჩვენ, ჩვენ მოვიფიქრეთ მეგობრობა და მეგობრობით უკვე საუკუნეების მანძილზე ვებრძვით სიყვარულს და სხვათა შორის არაერთი მნიშვნელოვანი ბრძოლა გვაქვს მოგებული, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. სადაც ხელი მიგვიწვდება, ყველგან უნდა დავაგოთ მეგობრობის ხაფანგები. ჩვენ უნდა გავშალოთ ჩვენი ფრონტი და ამ ხაფანგებში ხაფანგებში უნდა ჩავაგდოთ ყველა ჩვენი მტერი, რომელიც აუცილებლად გაებმევა. ამით ჩვენ მივახცევთ ჩვენს უზენაეს მიზანს. რა არის ეს ჩვენი უზენაესი მიზანი? უზენაესი მიზანი არის ვიცხოვროთ ისეთ სამყაროში, სადაც იარსებებს მხოლოდ მეგობრობა და შეყვარებულები მხოლოდ რეზერვაციაში იცხოვრებენ. კიკი, ისე და თქვა და ლაშას უყვარვარ მაშინ. რა გამორიცხულია? გამორიცხულია, იმიტომ რომ მამაკაცებს საკუთარი მოფიქრებული ფარსის არ ჯერათ. აქედან გამომდინარე, არც უყვართ არავინ. ხო? კარგი და აბა როგორ დაიჯერო? რა როგორ დაიჯერო? ამის შემოწმება ძალიან ადვილია. როგორ უნდა შევამო? ეხლა ვაკეთე, მომისმინე. აი, ეხლა თუნდაც დღეს რომ მოვა ლაშა. ხო. არაფერი არ უთხრა? არა. და უბრალოდ დაელო და რას შემოგთავაზებს? აი, რა შემომთავაზებს? არაფერს. აბსოლუტურად არაფერს, იმიტომ რომ მამაკაცებს გონიათ რომ გარდაობა მხოლოდ მათთვის არის მოფიქრებული და ჩვენ ქალები იმითაც უნდა ვიყოთ კმაყოფილები, რომ ზივართ მთელი დღე სახლში. ეს ხომ არის? აუ დავაი დროზე გავარდი უსებ ჩაის ვიკინო სტავდეთ არ გინდა რაცა? ჰა? მინდა კი. ის და ბავშვებს ხო დაიტოვებ. კაი მიდი. ა მოიცა. არ თუ არ არსებობს სიხმარული. ვა. ბიჭო, ეს ქართული კარგი სიმღერები სადვიშოო თო? შენ თვითონ დაწერე. მე ო, ო რა იყო და იქნები? მომხერალი რაგბისტი თამას ჯუგლაძე. არა. გოსანი მუტრუკი. თამა, თამა. დაგვიჭერე. ორდენ, დაგვიჭერე. ხო, ხვარიც გოსანი. ბიჭო, მე და თეკლა მივდივართ კინოში. კარგი და შენ ასე მომწამ. გილოცავ. რაზე მიდიხარ თე? ბიჭო, რაღაც ფილმი ქართულად არის გახმოვანებული, ძალიან მაგარი იქნება, ჰა? რა? რა? ქართულად? არჩო, ჩვენ იქვართ რა. და თქვენს მოდით რა. წავდეთ. ბიჭო, წავდეთ ჩვენს გავა, ჩვენს გავა. ამო, ამო, ამო. ამორალური ჩავიდინო, წამო. წავედ, წავედ. ქართულად, ქართულად. კარგად. ქართულად. ხო, კარგი ჩაიჭრი. ეხა მისმინე რა. ყველა კაცის ცხოვრებაში დგება მომენტი, როცა უნდა მიხვდე რა. როცა ბიჭობა მთავრდება და კაცობა იწყება. უძველეს ცივილიზაციაში ინიციაციების რიტუალს ატარებდნენ, თო?
ხოდა თმა უნიკო შენც უნდა მიხვდე რა. რო პატარა ბიჭი აღარ ახარ და ამის გააზრებაში კიდე ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორი არის ქალი. გასიყვარული. მე ხელგან ვეძებ შენს თვალებს მაურიან ქუჩებს დღეს მე დასადა ევალე მეგობრების რეში თუ შეზღუდრო ოთახში მინდა მოვიდე შენს ცხოვრებაში მე მოვა მე მოვალ ყველგან სადაც მიხმოს შენი ხმა ხოდა ბიჭო ეგრე თუ გევასება აი გოგო შენ კიდე ზარღები გებერება სულ თქვა გიხშირდება და თავი გიზანზარებს დაანებე ძმაო მაგის ვიღაც კვერს ყურსელებზე ეჭვიანობას თავი რა მიდი და გაუიასნე ხო ეგრე მიდი და გაუიასნე ოღონ ისე გაუიასნე რომ კითხები აღარ დარჩეს გაიგე ბიჭო მე მგონი ვიცი რაც უნდა ვქნა რა ბონი ჩენთა შენ უჩეულო ჩექცივდება დღეს და დაორთქლილ სარკმელზე მიახატა უმზე შენ ასე იტხოვ შველას როცა ვეღარ ცინა შეშქულეც რა გავიწებ უკან მე მოვალ დღე მე მოვალ ხვალ მე მოვალ ხველგან სადაც მიხმოს Yeah.